საბავშვო მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ თემა მეინა რობაკიძევა, როგორც ცნობილია 28 ოქტომბერს საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების პირველი ტურის მონაცემებით ქუთაისში 59 საარჩევნო ოლქის 123 უბანზე დათვლილი ხმებით გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატმა გრიგოლ ვაშაძემ გაიმარჯვა. ვაშაძეს ხმა არჩევნებზე მისული 65,000 ამომრჩევლიდან 29,585 ამომრჩეველმა მისცა. დამოუკიდებელმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა 18,059 ხმა დააგროვა. ცესკოს ინფორმაციით კი ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით ქვეყნის მასშტაბით სალომე ზურაბიშვილი ლიდერობს 38,7% მოიპოვა მან, ხოლო გრიგოლ ვაშაძემ 27,7%. მეორე ტურის გამართვა ანონსდება 2 დეკემბერს, თუმცა ჯერჯერობით ზუსტი მონაცემები თარიღთან დაკავშირებით არ გვაქვს, რა განსაზღვრავს პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურის შედეგებს. როგორია მოსახლეობის მოლოდინი და რა უნდა გააკეთოს არსებულმა ხელისუფლებამ ნდობის აღსადგენად. რა გაკეთდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან დღემდე, სად იყო დაშვებული შეცდომები და რა გამოწვევების წინაშე დგას მმართველი გუნდი. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს და ამ კითხვებზე მოვუწევთ პასუხების გაცემა. სტუდიაში მოწვეულ სტუმრებს მე მინდა წარმოგიდგინოთ ისინი: საზოგადოებრივი მოძრაობა ქალები კეთილდღეობისა და სამართლიანობისთვის ფიქრია ბერაძე, მწერალი თემურ ამყოლაძე, ფიზიკა-მათემატიკის სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ქუთაისში, ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი ლია კუხიანიძე, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი იაგორ ბალანჩივაძე და თეატრის თოჯინების თეატრის რეჟისორი ლევან გაბრიჩიძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საკმაოდ საინტერესო კითხვები, ასევე ჩვენ გვექნება მოსახლეობის გამოკითხვა, რომელსაც პერიოდულად გადაცემის მსვლელობის დროს აუცილებლად ჩავრთავთ და პირველი კითხვა ბუნებრივია, რა განსაზღვრავს მეორე ტურის შედეგებს და როგორია მოსახლეობის მოლოდინი, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, რომ აღადგინოს ნდობა. ეს კითხვა ძალიან აინტერესებს საზოგადოებას, ძალიან მაინტერესებს მეც. თუ შეიძლება რომ ამ კითხვაზე მოვისმინოთ თქვენი პასუხები, გისმენთ ბატონო იაგორ. გასაკეთებელი ხა ცოტა ამ ერთ თვეში რომ რაიმე ძირეული ცვლილება მოხდეს ძნელია, მაგრამ საქმე რაშია იცით? ალბათ ყველაზე პირველი ხალხთან ურთიერთობა და ის რაც გაკეთდა ამ წლების განმავლობაში, რატომღაც ამას არ უკეთებენ რეკლამას თვითონ. და უკეთესია რომ ის თქვათ რაც გაკეთდა, ბევრი რამ კარგი გაკეთდა, რა თქმა უნდა. ახლა ის რომ ვეძიოთ ჩვენ გამოსასწორებელი ბევრია, გამოსასწორებელი და გასაკეთებელი ყოველთვის გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ცოცხალი არსება, ადამიანები არიან ცოცხალი არსება, ცოცხალი ორგანიზმია და ყოველთვის რაღაც გასაკეთებელი არის. რაც გაკეთდა, ამას უნდა ფართოდ გავრცობა, რომ ყველასთვის ეს ცნობილი არ არის. დიახ. ბევრმა იგრძნო მის თავზე რაღაც, თუნდაც აი ის რომ სკოლამდელი დაწესებულება დღეს უფასოა, ბევრისთვის ეს არაფერი არ არის. იმიტომ რომ მას არ აყავს იმას საკითხი. არ შეეხო, ამიტომ მან ეს სარგებელი ვერ დაინახა, მაგრამ ახლა ვკითხოთ იმათ, ვისაც 2-3 და მეტი შვილი ყავს. მისთვის სარგებელი არის, ხო? ისევე განათლების სისტემაში დაუშვათ მასწავლებლებთან, ბავშვებთან, აი სახელმძღვანელოები, რომელიც სკოლაში დღეს ბავშვებს უფასოდ ურიგდებათ. მე არ ამყავს ახლა სასკოლო ასაკის ბავშვები და არც ბაღის ასაკის, მაგრამ ეს ხო საერთო სარგებელია რა. და ვინც ამით არ სარგებლობს, ის ამას ვერ გრძნობს. თქვენ ინფორმირებული ხართ. მე განათლების სისტემაში ვუშაობ და თავისთავად ინფორმირებული ვიცი რაც ხდება, ვიცი რაც ხდება მასწავლებლებისთვის, ვიცი რაც ხდება სხვებისთვის, არის სოციალური დახმარების ახალი პაკეტები, ჯანდაცვის ახალი პაკეტები, მე რომ მე არ მეხება. აი მე ისეთნაირად მოხდა რომ არ ყავდა პენსიონერი და არაფერი შეღავათი არ სამთავრობის და არ წინამთავრობის დროს არ შემხებია. მაგრამ ის იმას არ ნიშნავს რომ არ არის. არის. და აი ამ რომ არის, ეს უნდა დავინო, მე რომ მე არ მეხება. სხვა ხო სარგებლობს. ის პატარა ხო ჩემი შვილიც არის, თქვენი შვილიც არის, ყველას შვილია. ის ბავშვი, ის მასწავლებელი, რომელიც 24 საათი ჭრომობს,
და დღეს ცოტა რაღაცას დაემსგავს მის ხელფასზე არაფერს არ ნიშნავს. ამოდენა არმია რომელიც არის საქართველოში და ბავშვებს მთელ ენერგიას ხარჯავენ რომელთაც ვანდობთ ჩვენს მომავალ თაობას. ხომ შეიცვალა მათი ცოტათი მაინც გაუმჯობესდა ხო მდგომარეობა თუ ის სქემაში ჩართულია თუ მას უკვე სხვადასხვა ეტაპზე ადის შესაბამისად ხელფასი მატულობს. და ესეც ხო არის არა არ უნდა უარყოფთ ეს ყველაფერი. ბევრი რამ არის რომელიც გაკეთდა და ბევრი რამ არის ჯანდაცვის კუთხითაც ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. მე არ მეხება. მე ხო ვიცი რა ხდება და ამიტომ მე მგონი რომ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ რაც ჩემი საზრით ბევრი რამ კარგი გაკეთდა, უბრალოდ ამას უნდა დაანახვა. გასაგებია ბევრს არ ამბობს ჩვენი მთავრობა და ეგეც არის შეიძლება ერთი მინუსი. ერთ-ერთი მთავარი შეცდომად თქვენ მართველ გუნდს ეუბნებით რომ არის ინფორმირებულობის ნაკლებობა, რაც გაკეთდა იმის შესახებ, თუმცა გასაკეთებელი ბევრია შევთანხმდეთ ამასაც, მაგრამ ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ და თქვენ რაც მიგაჩნიათ პირველ რიგში რომ ეს გაკეთდა და გაკეთდა ქვეყნის და ხალხის სასარგებლოდ. პედაგოგი ყავს პირდაპირ ეთერში მოწვეული, ცოტათი მაინც გაუმჯობესდა საგანმანათლებლო სისტემაში პედაგოგების მდგომარეობა. საინტერესოა თქვენ რას იტყვით, ქალბატონო ლია, და ზოგადად რას გვეტყვით იმის შესახებ თუ რა გაკეთდა, გაქვთ თუ არა შეგრძნება იმისა, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არის ზოგადად საზოგადოებაში და ვერ ფლობს საზოგადოება იმ ინფორმაციას, რაც არსებობს, რა გაკეთდა იმის შესახებ. თქვენ რა მიგაჩნიათ მთავარ პრიორიტეტად ქართული ოცნების რაც გაკეთდა და ყველაზე მთავარ შეცდომად ასევე რას გულისხმობთ? საერთოდ მიმაჩნია რომ არჩევნებმა კანონზომიერად გამოავლინა ის რაც ქვეყანაში იყო დაგროვილი. დიახ. ცოტა რაღაცის გაუმჯობესებისთვის ხელისუფლება ჯერ არ გაუკეთებია მას იმდენი რაიმე რომ ჩვენ ასეთი ხმა რევერანსით მადლობა გადაუხადოთ. მაგრამ თავარი შეცდომა იქ იყო დაშვებული და რაც ხალხმა დიდხანს ითმინა და მე 6 წლის შემდეგ თავისი ასე ვთქვათ ამ განწყობით დააგვირგვინა ის გახლავთ რომ ჩვენ არ შევთანხმებულ ვართ იმაზე, შეთანხმება არის ის ხალხმა რაც გააკეთა, ხელისუფლებაში მოიყვანა ადამიანები, პირველ რიგში ეს იყო უსამართლობის განცდა. სამართალმა პური ვერ ჭამა ამ 6 წლის განმავლობაში. ეს ერთი. მეორე და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, სულაც არ მიღის, ძალიან კარგადაც ვხედავ თქვათ, რომ რაღაც დიდი რაღაცების გავლის შემდეგ მასწავლებლებისთვისაც ეს არ ყოფილა ციდან ჩამოვარდნილი სიკეთე. უამრავი რაღაც ბარიერი უნდა გადალახოს, რომ ცოტა ხელფასი მოემატოს, მაგრამ ფუნდამენტი რაც არის ქვეყნისა, რაზეც დგას ეროვნულობის განცდა, ეროვნული ცნობიერება, ტრადიციების დაცვა, აბსოლუტურად უღურვებელყოფილი, ყველანაირად, ყველა ტელევიზია განურჩევლად მხოლოდ მუშაობს იმაზე, რომ შექმნა რაღაც ახალი, ცუდი გაგებით კოსმოპოლიტი მოქალაქე, ანუ ახალგაზრდა მყავს მხედველობაში და ამის არ დანახვა შეუძლებელია. ხოლო დანარჩენი რაც იაგուն თქვა და რა თქმა უნდა ვეთანხმები არის რაღაცები რაც მართლა გაკეთდა, რა თქმა უნდა ისინი ძალიან უსუსურად გამოიყურება იმის ფონზე, როცა ადამიანებს შიოდათ სიმართლე, შიოდათ სამართალი და ისევე მშიერი და შიმშილის გრძნობა აქვთ ეს 6 წლის შემდეგ, როგორიც იყო მაშინ და მეორე. საკადრო პოლიტიკის სრული კრახი. დიახ. პირველივე ასე ვთქვათ, როგორც კი არჩევნები დამთავრდა და იქ ვტრიალებდი და ასე თუ ისე სხვაზე ნაკლებად არ ვიცი რა ხდებოდა ქართულ ოცნებაში პირველი დღიდან, იყო ეს მესიჯი. ქართულ ოცნებას არ აყავს ინტელექტუალური ძალა, ესე იგი ეს ხალხი, შავი ძალა, ვინც რომის გაღებულ ხახაში თავი შეყო, ესენი იყვნენ ისე ძალა, რომელმაც მოიგო ეს არჩევნები, მაგრამ აი ახლა თქვენ მოიწიეთ და ინტელექტუალები და ახალი სახეები უნდა მოეყვანოთ. ეს არის შეცდომა, ეს არის სიბრიყვე, მე თუ მეტყვით, ვკითხავ და ერთიც. როდესაც ილია ჭავჭავაძის ეზოში ახალი სახეები წარადგინეს, მე როგორც მასწავლებელი, რა თქმა უნდა დავრჩი შეურაცხყოფილი. იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელიც თავის ხვალინდელ დღეზე ფიქრობს, მისთვის ახალი სახე ის კი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა რაჯობია, როცა საზღვარგარეთ მიდიან ჩვენი ახალგაზრდები დამთავრებენ. როგორ ის ამერიკიდან, ის ინგლისიდან, ის როგორც ჩვენ საგანმანათლებლო სისტემას იმდენი ახალგაზრდა არ გაუზრდია, რომ დიახ, ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებელი, ეს ქუთაისის ისე, ჩვენ ხო გვყავს ასეთი ახალგაზრდები. ამიტომ თავიდანვე წავიდა იმ მიმართულებით, რომ გონიერი ქართველისთვის სულაც არ იყო მოულოდნელი, რაც მოხდა, სამწუხაროდ რაც მოხდა.
ასე რომ აქ რაღაც სხვა მიზეზების ძებნა ვფიქრობ რომ ზედმეტი იქნება მივიღეთ ის რაც წესით უნდა მიგვიღო რაც შეეხება გაკეთებულ საქმეებს გაკეთებული საქმე გეტყვით და რამდენად არის შესაძლებელი ნდობის აღდგენა საზოგადოებაში არ საზოგადოებაში გაქრა შიშის განცდა თუმცა იმ დიდი შიშიანობის დროსაც იყვნენ ადამიანები რომლებიც არაფერს არ უშინდებოდნენ და ეს ადამიანები არიან ვინც გამარჯვება მოიტანა ხო მაგრამ თქვენ მასობრიობას გულისხმობთ დიახ ეს ნამდვილად მაგრამ გადავარდეთ მეორე უკიდურესობაში თუ წინა ხელისუფლება სიმართლის თქმისთვის სამსახურსაც უკან დადატოვებინებდა ან შენ ოჯახის წევრებს ახლა გამოდის რომ საერთოდ არაფერი აგირება არ აქვს სიმართლის თქმის შემდეგ იქნება ახლა დაგჭერთ თავეჭდილება რომ რაღაცა როგორ არ გაკეთდა მაგრამ იმდენი რამე უფრო მნიშვნელოვანი არ გაკეთდა რაღაცა ანუ თქვენ გინდათ მე ხა ესე ვხვდები კაპიტან ლია რომ ხალხს არ უსმენენ არ გასაგებია ხალხთან კომუნიკაცია აქვს ნაკლები და ეს უკვე აღიარა ქართული ოცნება ჩვენ იცით დიახ იმდენად ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული ვისთვისაც შეიძლება იყოს ეს მოვლენები არის ჩემთვის მე რა რომ მე იქ არა ვარ რომ ახლა რაღაც ცნობა ეგრეთ წოდებული ცნობადი სახე არა ვარ ამათ ჩემთვის და იმ ხალხისთვის ვინც მაშინ ჩვენ გვერდით იყო სხვათა შორის და მისი სახელების დღეს არავინ არ იცის რომ დაჭირდათ ახლა ისევ იმ ძველი გვარდიის იმედი აქვს მაგრამ თუ მეორე ტურს და აუცილებლად უნდა მოიგოს იმ ძალამ რომელიც ქვეყნისთვის იქნება სასარგებლო ამას ის ხალხი არავის გამო არ გააკეთებს ამას ხალხი გააკეთებს თავის ქვეყნის სიყვარულისთვის გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძველი გვარდია ახსენეთ და მიახავთ ხო ოპერატორს რომ გვაჩვენოს ბიძინა ივანიშვილის გამოსვლის ნაწილი და მოусმინოთ მას თუ როგორ მიმართავს ის ძველ გვარდიას. ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა გვაჩვენოს ოპერატორმა. ვთხოვ. მინდა მიმართო ქართული ოცნების ძველ გვარდიას. მათ ვინც შეუძლებელი შეძლეს 2012 წლის იმ ისტორიულ დღეებში. საქართველოს კიდევ ერთხელ დაჭირდა თქვენი ერთგულება და გამოცდილება. თქვენი სამოქალაქო გმირობა. მე ვიცი თქვენი გულის ტკივილი. მე ვიცი თქვენი გაბრაზების ყველა მიზეზი. გაძლევთ პირობას, რომ ყველა პატრიოტი იპოვის საკუთარ ადგილს თავისი დამსახურების მიხედვით ჩვენს ერთიან ოჯახში. არავის ღვაწლი არ დარჩება უყურადღებოდ. მინდა შეგახსენოთ, რაც არჩევნებამდეც განვაცხადე. მე ვიღებ პასუხისმგებლობას, რომ ერთ წელიწადში გავასწორო მართვის ყველა ხარვეზი და მთელი ჩემი რესურსი გამოვიყენო, რომ ქვეყნის განვითარება შეუქცევადი გახდეს. თავარი ახლა ხელისუფლებაზე და ცალკეულ ჩინოვნიკზე გაბრაზებულებმა ხელისუფლების დაჟის სურვილით საკუთარი მომავალი და საკუთარი ქვეყანა არ დავსაჯოთ და არ გადავყაროთ წყალში ყველაფერი, რაშიც სიცოცხლე ჩავდეთ 2012-ში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არჩევანს გავაკეთებთ ჩვენი ხალხის კეთილდღეობის, თავისუფლების, ღირსების დასაცავად და ერთად შევძლებთ ადამიანზე ორიენტირებული თანამედროვე საქართველოს შენებას. ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს უსმენდით, ეს იყო ამუნარიდი, ძალიან მოკლე ნაწყვეტი და აქვე მინდა ვთქვა, რომ ვიდეო მასალა ნახებულია ბიძინა ივანიშვილის ოფიციალური Facebook გვერდიდან. ძველ გვარდიას მიმართა კაპიტან ლია და თქვენ დასაწყისში მე მითხარით, რომ სტატუსში ჩამიწერეთ, რომ მე ვარ ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი. საინტერესოა როგორი მოქმედა ამ სიტყვებმა თქვენზე და როგორია თქვენი განწყობა დღეს. როგორ გითხრათ, ახლა ვფიქრობ, რომ იმ ძველ გვარდიას არ ჭირდება ამის შეხსენება, იმიტომ რომ როცა ქვეყანას უჭირს, პათეტიზმში არ ჩამითვალოთ ეს. მას მოწოდებაც არ ჭირდება, მაგრამ ვაი რომ საზოგადოების გონიერი ნაწილი უმრავლესობაში დღეს არ არის. ის ხალხი ისედაც მივა დარწმუნებული ვარ. ყველა გამოკითხვა, რომელსაც სხვადასხვა საიტზე ვეცნობი, 90%, 92% გამოთქვამს სურვილს მეორე ტურზე მივიდეს. მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ვამბობ, პრეზიდენტობის კანდიდატის მიმართ შეიძლება მე როგორც მოქალაქეს რაღაც შეკითხვებიც მაქვს, რაღაც მომწონს, რაღაც არ მომწონდეს, მაგრამ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ არ დაბრუნდეს ის ძალა, რომელიც ნამდვილად დიახ. აღარ მინდა გავაგრძელო და გავიხსენო ისედაც ამ 9 წლის გახსენებით ისედაც. მე ხშირად გვახსენებენ, მაგრამ მე ვფიქრობ, ყველა გონიერმა ქართველმა იცის როგორ უნდა მოიქცეს. თუმცა რომ გითხრათ, რომ დიდი დამშვიდობის შვიდად ვიყოთ სახლებში, რა თქმა უნდა, ეს არ არის.
გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რა თქმა უნდა დაგებრუნდებით ისევ. კაპიტან ფიქრია, თქვენ ჯანდაცვის სფეროში ხართ და ძალიან კარგად იცნობთ თუ რა ხდება და ჩვენ ვიცით რომ ქართული ოცნება ყოველთვის აპელირებდა ჯანდაცვის სისტემაში გატარებული რეფორმების შესახებ. საინტერესოა თქვენ როგორ ხედავთ ამ გატარებულ რეფორმებს? რამდენად კარგად მიგაჩნიათ და ასევე ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, სად არის დაშვებული შეცდომა და როგორ შეიძლება მოსახლეობისთვის, საზოგადოებასთან ნდობის აღდგენა. დიახ, მოგესალმებით, ნანა, მოგესალმებით ტელემაყურებლებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, აი ეს მიმართვა ბატონ ბიძინა ივანიშვილის ერთი ძალიან საგულისხმო ფრაზა თქვა ბატონმა ბიძინამ, რომ ჩვენ თავიდან გვაქვს მოსაპოვებელი ისე 2012 წლის გამარჯვება, ის რაც მოვიპოვეთ 2012 წელს, თავიდან უნდა მოვიპოვოთ. და ძალიან დიდი შეცდომა, აი თვითონ 2012 წელი დადგა იმიტომ, რომ ხალხმა მაშინ მოხსენებათ საზოგადოებაში იყო ძალიან დიდი ნიჰილიზმი და ძალიან ბევრი ადამიანს უკვე აღარც სჯეროდა, რომ შეიძლებოდა სიტუაცია შეცვლილი იყო. და აი რაღაცა გვირაბის ბოლოს შუქი გამოჩნდება, ისე იყო ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამ ხალხში დააბრუნა ძალიან დიდი რწმენა და ხალხი დაუდგა რწმენით ბატონ ბიძინას და ხალხთან ერთად შედგა ეს ძალიან დიდი გამარჯვება მართლა ძალიან დიდ ბოროტებაზე, რომელიც ზოგჯერ გვეჩვენებოდა, რომ დაუძლებელია და როცა შენ მე აი ამ ხალხს, მებრძოლ ხალხს რომელიც უდიდეს რწმენას გიცხადებს, ხო ძალიან გენდობა. ადამიანები, რომლებიც ბედავდნენ და 2012 წლამდეც იყო ბრძოლები, ხო 2007 წელი იყო, 2011 წლის 26 მაისი იყო და მუდმივად იყო, ხო ბრძოლა რეჟიმთან. ადამიანები, რომლებიც ბედავდნენ მაშინ ნაციონალური მოძრაობის დროს და ხმას იღებდნენ და წინააღმდეგობას უწევდნენ, ესენი ძალიან მორალურად, ძალიან აი როგორ გითხრათ, საოცარ მორალური ხალხი, მებრძოლი ხალხი და ძალიან დიდი ძალა იყო და ამ ადამიანებს შემდეგ აი ამ ყველაფრის შემდეგ რაც მოვიდა ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოხდა, ეხლა ქავტონილი ამბობდა და მე ყველასგან მისმის, მე არა ვარ პარტიის წევრი, მე უბრალოდ როგორც ერთი ადამიანი რიგითი, არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ, მაგრამ ძალიან ძიმე განცდა მქონდა უსამართლობის და ვიბრძოდი და ვედავდი და ძალიან ბევრი რამ გადავიტანე რა ჩემს ზურგზე ბევრმა რაღაცამ გადაიარა ძიმე რეპრესიებმა და ძალიან ვიყავი, იმიტომ რომ ასე შეიცვალა რეალობა. თუმცა ეს უსამართლობის განცდა დამრჩა ისევ. და ჩემსავე ძალიან ბევრი ადამიანს აქვს, იცით ეს უსამართლობის განცდა. ყველაზე მთავარი ზოგადად მაინც ურთიერთობებშიც, ადამიანურ ურთიერთობებშიც და მithumetes სახელმწიფოს და მისი მოქალაქეების ურთიერთობებში არის სამართლიანობა შენ უნდა დამიფასო. განა იმიტომ რომ მე ხშირად მithქვამს რომ ერთი არჩევნებით შეიცვალა და უსისხლოდ შეიცვალა ხელისუფლება და ეს იყო უდიდესი გმირობა და იმერთობის დამსახურება რაც ხალხმა ჩაიდინა დემოკრატიული გზით. კი ბატონო და აი მე არჩევნების შემდეგ დაიწყო პროცესები თითქოს რაც რევოლუციის 2003 წლის რევოლუციის შემდეგ ვიღაც ითხოვდა პრივილეგიებს იმიტომ რომ პარტიაში იყო და მე სულ ვამბობდი მაშინ მქონდა განცდა რომ ხელისუფლებას ჰქონდა ძალიან დიდი ანგარიში ვალდებულება მთელი მოსახლეობის მიმართ და იმ ამომრჩევლის მიმართ სწორედ და არა მისი პარტიის აქტივისტების მიმართ ვინც მოიყვანა ისინი ხელისუფლებაში და ძალიან ბევრი ადამიანი კიდე სწორედ აი გამზადებულ სუფრაზე მივიდა და ვინც არ ებრძოლდა და ვინც მაშინ კონფორმისტები რომლებიც არაჩვეულებრივად გრძნობდნენ თავს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს და ხმაც არ ამოუღიათ ერთი მართალი სიტყვაც არ უთქვამს მის გვერდით ყოფს რომ ჩაგრავდნენ ელემენტარულად გვერდშიც არ უდგებოდნენ და ძალიან ბევრი ჩვენ ესეთ შემთხვევები და მე ვდგება რეალურად კოჰაბიტაცია დაარქვა ეს ამას მაშინ. ხო, კოჰაბიტაცია დღეს გვყავს ფათაშორის კოჰაბიტაცია კი ბატონო თანაცხოვრება და გულისხმობდა პრეზიდენტი იყო თქვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი როცა მიშა სააკაშვილი იყო პრეზიდენტი და როცა ხელისუფლებაში იყო ახალი გუნდი და ეს თანაცხოვრება ამას გულისხმობდა და ბატონო ნიშნელიძემ თქვა ძმა დეპუტატმა რომ ხა პარტიული კოჰაბიტაცია მე არ მესმისო და გასაგებია შეიძლება
შეიძლება თქვა მართლა რაღაც ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ითანამშრომლო ოპოზიციასთან, თუმცა ეხლა დამნაშავესთან არ უნდა ითანამშრომლო მე ესე ვთვლი და მაგრამ შენ პარტიაში კოჰაბიტაცია არ მესმის, როცა პარტიაში უცებ ქართულ ოცნებაში ჩვენ დღეს ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც ქართული ოცნებისა ნაციონალური მოძრაობის წევრები იყვნენ და ნაციონალური პარტიული კოჰაბიტაცია მართლა გაუგებარია. ანუ ეს დამოკიდებულება, რომ ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ უსამართლობის განცდა და ამ ტალღაზე მოვიდა ეს ხელისუფლება, რომ ამ ადამიანებს აღუდგენდათ თავიანთ უფლებებს, აღუდგენდა ამ შელახულ უფლებებს და ძალიან ბევრი ადამიანი, რა ვიცი, თითოეული არის ახლა ძალიან გახმაურებული საქმეები ვიცით ჩვენ ქალბატონი ნიამეტრეველის, ხო? ვიცით რომ სასამართლო პროცესი დღემდე მიმდინარეობს და დღემდე არ დადგა სამართალი ამ ადამიანისთვის. რა ვიცი, ახლა მე მაინც უნდა ვთქვა აუცილებლად, ახლა ვამბობდი რომ ბუნებრივად დღეს სხვანაირი არჩევანის წინაშე დავდექით და ქალბატონმა ლიამ სწორად ბრძანა ხალხი ბრძენია და ნამდვილად იცის როგორი არჩევანი გააკეთოს და ისე როგორც ამ ხელისუფლებას აჩვენა ხალხმა ძალა აჩვენა ამ ხალხმა იმ იგნორირებულმა ხალხმა იმ ადამიანებმა რომ შენ ყოველთვის დამიყენო საპერწონეთ ნაციონალური მოძრაობა შენ არაფერი არ გააკეთო შენ არც ერთი დაპირება არ შეასრულდა ყველა არჩევნებზე იმის სახელით რომ მე თუ არ ამერჩევ კი შეიძლება მე მაგრამ მე თუ არ ამერჩევ მაშინ მოვა ნაციონალური მოძრაობა ამ სქემამ დღეს უკვე აღარ იმუშავა დღეს უკვე ნამდვილად მოუწევთ ამათ და აღმოჩნდა რომ ეს აღარ არის ბოლოს და ბოლოს უკვე ჩემთვის საშიშროება თუ კი შენ გზაზე დგები ხო და რა ვიცი ძალიან სერიოზული სიგნალი არის ქართული ოცნებისთვის და ხელისუფლებისთვის რომ ის ნამდვილად დაცილდა ხალხს ნაკლები აქვს დღესაც დავიანებული ხომ არ არის ქალბატონ ფიქრია დავიანებული რა ვიცი ნაწილობრივ ალბათ არის დავიანებული იმიტომ რომ შედეგი როდესაც დადგა და როდესაც ხალხმა აჩვენა უკვე რომ და მართლა სილა გააწნა ამ გამოთქვას ხმარობს ბევრი დღეს აი მას შემდეგ დაიწყეს საუბარი რომ აი ხალხთან უნდა ვიყოთ ახლოს ხალხს უნდა აი აქ იყო საუბარი და მართლა ძალიან კარგი პროგრამები განსაკუთრებით ჯანდაცვაში ქალბატონანა საყოველთაო ჯანდაცვა არის უნიკალური პროგრამა და უფლებების აღდგენაზე თუ ვისაუბრებთ ხო ამ საყოველთაო ჯანდაცვით 2.200.000 პირველი ეტაპი შეეხო იმ ადამიანებს რომლებიც წინა ხელისუფლების პირობებში არც ერთი თქო სამედიცინო პაკეტით არ სარგებლობდა. მონაცემთა ბაზა გაკეთდა და აღმოჩნდა რომ 2.200.000 ადამიანი დარჩენილი ყოველგვარი სამედიცინო სერვისის გარეშე და საყოველთაო ჯანდაცვის პირველი ეტაპი შეეხო სწორედ ამ 2.200.000 ადამიანს. ანუ სახელმწიფო ამ 2.200.000 ადამიანის წინაშე თავის კონსტიტუციურ ვალდებულებას არ ასრულებდა, რომ უზრუნველო იყო მოსახლეობა ხარისხიანი და ხელმისაწვდომი ჯანდაცვით. ეს არის კონსტიტუციური უფლება მოქალაქის. და ანუ ამ ადამიანებს, ვთქვათ, ამდენი ადამიანის უფლება აღადგინა და ძალიან ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და ხლა იმ სქემებზე არ ვსაუბრობ, ხლა ვერ შევადარებ უბრალოდ პოლიტიკა, რომელიც ტარდება დღეს ქართული ოცნების ხელისუფლების ჯანდაცვაში და სოციალურ სფეროში და პოლიტიკა, რომელიც იყო წინა ხელისუფლების პირობებში, ბევრად და ასმაგად ორიენტირებული არის. თქვენს ინფორმირებულობის ნაკლებობას და ინფორმაციას არ ჭირდება ინფორმირებულობა და გაფიარება სახელმწიფო პროგრამას, რომელიცაც მე ვსარგებლობ. თუ შენ საქმეს აკეთებს და ეს სახელმწიფო პროგრამა მოდის ჩემამდე, ამას გაფიარება არ სჭირდება, მაგრამ კი არაჩვეულებრივი პროგრამები ძალიან დიდი ფული იხარჯება, მაგრამ სრულიად არა სწორმა საკადრო პოლიტიკამ, რომ ძალიან ბევრი არაკვალიფიციური კადრი, კი ბატონო, და მონიტორინგის მექანიზმების სრულმარასება, აი არასწორი მენეჯმენტი. მაგალითად, საყოველთაო ჯანდაცვაში მილიარდამდე 900 მილიონი არის საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი. და რეალურად აი სტრუქტურა აბსოლუტურად გამართავია სტრუქტურა რომელიც ამ პროგრამას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ახორციელებს და არანაირი ხარჯვის მონიტორინგი თანხის ხარჯვის მონიტორინგი ძალიან ხშირად ამბობთ ამას მონიტორინგი კი ბატონო გაიზარდა დაფინანსება ვთქვათ 10-ჯერ გაიზარდა პირველად ჯანდაცვაში მაგალითად დაფინანსება 20 თეთრ სუხთი და ერთ საზღვაოზე კერძო სადაზღვევო კომპანია და ვარი და 92 არის დღეს
მაგრამ ეს თანხა არ აისახა ექიმის ხელფასში. ეს თანხა არ აისახა საშუალო სამედიცინო პერსონალის ხელფასში. ეს თანხა აისახა მენეჯერების ხელფასზე და მენეჯერების ჯიბებზე. ანუ ჩვენ ისეთი ჩინოვნიკები მივიღეთ, რომლებმაც იმაზე კი არ იზრუნეს, რომ ძალიან კარგი სახელმწიფო პროგრამები პიროვნებებზე ძალიან ბევრი რამ არის ხალხთან ნანა დამოკიდებული. და რომ ეს წვდომა მაქსიმალურად ყოფილიყო და საყოველთაოდ ყოფილიყო, მართლა ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მართლა საყოველთაო ყოფილიყო, ჩვენ მივიღეთ ისეთი სისტემა, რომ გამდიდრდნენ კლინიკების და პირველად ჯანდაცვის სტრუქტურის ხელმძღვანელები, მენეჯერების რეფორმა მივიღეთ და ეს რეფორმა არ მივიდა ექიმებამდე, არ მივიდა სამედიცინო პერსონალამდე და შესაბამისად ვერ მივიღეთ კმაყოფილი პაციენტი. გასაგებია თქვენი გულისკევილი, მაგრამ ერთი კითხვა მიჩნდება ბუნებრივია ქალბატონ ფიქრა და არა მხოლოდ თქვენი მისამართით, ასევე ქალბატონ ლიას მისამართით და ბუნებრივია შემდეგ უკვე დანარჩენ სტუმრებთანაც მექნება შეკითხვები. ხომ არ გქონიათ მცდელობა, რომ გარდა დღევანდელი დღისა თქვენ მონიტორინგის შესახებ ძალიან ხშირად საუბრობდით და იმ ლაფსუსების შესახებ პირდაპირ ეთერის მეშვეობით და დიდ ტრიბუნას იყენებდით ამისთვის, მაგრამ ხომ არ გქონიათ დაუშვათ სურვილი ან რაღაც შეხვედრები, რომ კონკრეტულად ეს საკითხები გაგევლოთ ცალკეულ პირებთან ერთად, ვისაც ხელ ეწიფებოდა ამ საკითხების მოგვარება. რა თქმა უნდა, ქონდა, იმიტომ რომ მე ზოგადად ვარ ამ სფეროს გულშემატკივარი და რასაც ხედავდი კარგს გაკეთებულს და რეალურად ძალიან ისეთი კარგი რეფორმა გატარდა და ის რომ შედეგები შესაბამისი არ იყო, ბუნებრივია ამის შესახებ მე ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის ჩვენ მოგეხსენებათ და თქვენ ეთერშიც ბევრჯერ, რა თქმა უნდა, ქონდა მცდელობები, ჯანდაცვის კომიტეტთან ქონდა ურთიერთობა, თანამშრომლობა ადგილობრივ მმართველობასთან, როგორც მერიასთან, ისე გუბერნიასთან და ჩვენ ამ საკითხებს მუდმივად, აი პერმანენტულად ვაყენებდით, მაგრამ ეხლა ქალბატონმა ლიამ რა ბრძანა, რომ ერთი სიკეთე იყო, რომ ამის თქმის საშუალება გქონდა სატელევიზიო ეთერითაც და იქაც გვისმენთ, მაგრამ რეაგირება არ იყო. თუმცა ბოლოს არ შემიძლია რომ არ თქვა, არის ჩვეულებრივი პროგრამა მედიკამენტების პროგრამა ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები, ნუ ჩამონათვალი არის იქ და პენსიონერების მეორე ეტაპი დაიწყო და ანუ ამას სააგენტო ახორციელებს არაჩვეულებრივი პროგრამა ამბულატორიულ მედიკამენტებზე წვდომის თვალსაზრისით, მაგრამ ამის შესახებ ამ პროგრამისთვის მიმართა მხოლოდ 7% მოსახლეობის და რეალურად ახლა ამას გაპიარება კი არ უნდა ამ სამსახურმა, ესე იგი თქვა ფორმას, ელემენტარულად ფორმას წერს უბნის ექიმი და შემდეგ შენ ამ ფორმასით მიდიხარ სააგენტოში, ერთჯერადად რეგისტრირდები და მე მუდმივად იღებ სიმბოლურ ფასად ამ მედიკამენტებს. ამ სტრუქტურამ უნდა უთხრას, კაცო, ამ პირველადი ჯანდაცვის, თქვა, მთავარ ექიმებს, მენეჯერებს, მე იმათმა თავიანთ უბნის ექიმებს და ამ უბნის ექიმებმა თავიანთ პაციენტებს უნდა უთხრას, ხო, ამის შესახებ. არ ჭირდებთ ხო განსაკუთრებული საინფორმაციო კამპანია და ეს არის მისი მოვალეობა, ფუნქცია და ამის შესახებ არ აქვს ინფორმაცია პენსიონერებს და სულ არის მუდმივად საუბარი, რომ არ არის მედიკამენტი გაძვირდა, რა თქმა უნდა გაძვირდა, მაგრამ ეს უნიკალური პროგრამაა და ბოლოს როცა მაინც ვხედავთ ჩვენ ინფორმირებულობის ნაკლებობას. არა, უაღრესად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, საინფორმაციო კომუნიკაციის ნაკლებობა სტრუქტურამ არ უნდა იზრუნოს ამისთვის ქალბატონი. ამას ვამბობ ახალ გუბერნატორს შევხვდით და ამ რაღაც ეს საკითხები დავაყენეთ ჩვენ და ვუთხარით რომ როგორ და აი ამ პროგრამაზე წუხდით ძალიან და გამოვიდეს მეუთხარი შესაბამისი სტრუქტურის წარმომადგენელი სამსახური ამას შეიხდის ხელფასს მეუთხარი არსებობს ადგილობრივ ტელევიზია და მე რაღაც პერიოდის განმავლობაში თბილისში ვიყავი ჩავსეთ თქვენი ტელევიზიით და მართლაც ამაზე იყო საუბარი საუბრობდნენ და რა თქმა უნდა ძალიან ფაქტია რომ ხო კი ბატონო ანუ ხმა მაინც მივიდა და მონახა თავისი გზა გასაგებია ჩვენ ბევრი გვაქვს ასაუბრო და ვიდრე ბატონ თემურ თქვენთან გადმოვიდოდე კითხვით ალბათ საინტერესოა რას ფიქრობს მოსახლეობა პირველი ტურის შესახებ როგორია მათი განწყობა
სათხედავენ ისინი შეცდომებს და რა პლუსებზე საუბრობენ, მე ახლა მოსახლეობის გამოკითხვას აუცილებლად ჩავთავთ, მაგრამ როგორც მანიშნებენ, უკვე რეკლამის დრო არის, რეკლამაზე გვიწევს გასვლა და რეკლამის შემდეგ გვექნება მოსახლეობის გამოკითხვა და ბუნებრივია ჩვენი სტუმრები ჩაერთვებიან დისკუსიაში. რეკლამაზე გავდივართ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, მოსახლეობის გამოკითხვა თუ შეიძლება რომ ვნახოთ და შემდეგ განვაგრძობთ გადაცემას. მოსახლეობის გამოკითხვა ოპერატორს ვთხოვ რომ გვანახოს. აი რის სასარგებლოდ აპირებთ არჩევანის გაკეთებას? შვიდობა და სოლიდარობა. რა ტიპის ცვლილებები ჭირდება ქვეყანას, როგორ ფიქრობთ? ეკონომიკა და ძირითადად შვიდობა რო თავისთავად ჭირდება, მას თავისთავად ხადიება. როგორ შეაფასებთ მთავრობის მიერ გაწეულ სამუშაოებს? მაგაფი დადებითად რა, ყოველშაბათში უარყოფითი ბევრია, მაგრამ დადებითად უფრო. მაინც რა მიმართულებით თვლით რომ დადებითად? ადამიანის თავისუფლება, ადამიანის მიხება, რაღაცა ადამიანური ღირსებები უფრო დაცული მგონია მე ახლა. რა მიმართულებით? უკეთესი. სიტყვის თავისუფლების უშაფრთხილება უფრო დაცული ვარ და ასე. შიში არ არის და რამე არ არის. ჩვენებზე თუ მიდიხარ რომ ვიყავი გენაცვალი დავაფიქსირე. კი, მეორე ტურშიც მივიღებ მონაწილეობას. აი რის სასარგებლოდ აპირებთ არჩევანის კარგი რა. რა არის თქვენთვის აუცილებელი? რომ შვიდობა იყოს, ყველაფერი კარგად იყოს, ნარკომანია არ იყოს, თავისუფლად იცხოვროს ხალხი. მოგეხსენებათ მადლობთ. საშუალოდ. არჩევნებზე რომ კი აუცილებლად მივდივარ არჩევნებზე. არა მაქვს ჯერ გადაწყვეტილი. ზოგადად რა ტიპის სიახლე გჭირდება შენ როგორც ახალგაზრდას ქვეყანაში? ისეთ სიახლე მჭირდება რა, რა ვიცი, ანუ ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც იყოს წარმატების მომტანი. რომ რაღაცა გქონდეს იმის შანსი, რომ ჩვენი აზრი იქნება თუ რაღაცა შესაძლებლობები დავაფიქსიროთ და შეგვიწყოს ამაში ქვეყანამაც ხელი და სახელმწიფომაც. როგორ შეაფასებთ ხელისუფლების მმართველობის გასულ წელს? დადებითად თუ უარყოფითად თუ გრძნობ რაიმე პოზიტიურ ცვლილებებს? არც არაფერი შეცვლილი, არც ასიკეთოთ და არც პირიქით უარესობისკენ არაფერი არ შეცვლილი. ამიტომ მიჭირს ამასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება. კაი. არჩევნებზე თუ მიდიხარ? სავარაუდოდ კი. რის სასარგებლოდ აპირებთ არჩევანის გაკეთებას, რა სიახლე გჭირდება? სიახლე გჭირდება ის, რომ მომავალი თაობა იყოს უზრუნველყოფილი, რომ შეეძლოთ რაშიდაც დებენ თავიანთ ენერგიას და რაშიდაც ხარჯავენ, შეძლონ მაგალითად უშუალოდ შესაძლებელი სამუშაო და გარეთ რომ გამოხვალ ადამიანი არ უნდა იყოს იმის გამო შეწუხებული, რომ დღეს არ ვიცი სახში რა მევიტანო. ხელისუფლების მმართველობის გასულ წელს როგორ შეაფასებთ? იყო კარგი რაღაცეებიც, იყო შეიძლება ზოგისთვის მოუწონარი, ზოგისთვის მოსაწონი რაღაცეები, მაგრამ რაც უფრო უკეთესი იქნება და რაც უფრო გაუმჯობესდება სიტუაცია, რა თქმა უნდა, ყველა ამას მივხრობით. ნებზე თუ მიბრძანდებით, ბატონო? რა თქმა უნდა. რის საფუძველზე მიიღებთ გადაწყვეტილებას, რა არის თქვენთვის პრიორიტეტული? მაგით ცოტა ძნელი სათქმელი. ქვეყანაში რა ტიპის სიახლეები გჭირდება? ყველა კუთხით. მაინც? განათლებიდან დაწყებული, ვაჭრობით დამთავრებული. ყველაფერი მიშვებულია თავის ჩუაზე და ვაჭრობის შემდეგ რა მოლოდინი გაქვთ? ჯერჯერობით ბევრი არაფერი, მაგრამ თუ კი ერთმანეთზე გინებას მორჩებიან და საქმეს გააკეთებენ, ხალხსაც მოუბრუნდება გული და გაზარმაცებულიცაა ხალხი. მიჩერებულია ყველა მთავრობა სახელმწიფოს, არიქა მე ხო ავირჩიე და რადგან აირჩია, უნდა არჩინო. როგორ შეაფასებთ ხელისუფლების მმართველობის გასულ წელს? თვითნებდინებით მიდის რა, ჩვენ სიმართლე რო ვთქვათ, ახლა მე კი არის ახლა შვიდობა ვთქვათ ასეთი კუთხით რო იძახიან, მაგრამ ის რაც გაკეთდა იმ წინა პერიოდებში ტკეპნით იმ ადგილებს და სადღაც ასფალტი დაიგება, სადღაც გაკეთდა, არიქა ეს გაკეთდა, ის მაინც უნდა გაკეთებულიყო და როგორ შეაფასებთ ხელისუფლების გაწეულ სამუშაოს 1 წლის განმავლობაში? უარყოფითად რა თქმა უნდა. რატო?
რამს 1 საათია დავდივარ ბაზარში და რა მომაქვს. ატიპის ცვლილება სჭირდება ქვეყანას, რა მიმართულებით ისურვებით თქვენ განვითარებას? ჩვენ მინდა პირველ რიგში მიაქციონ ჯანმრთელობის, აი მედიკამენტებზე მას უფრო მეტად ყურადღება. ხელისუფლების მმართველობის გასულ წელს როგორ შეაფასებთ? გასულ საშუალოდ. ხალხად რა შეიძლება რომ გაგახსენდეთ დადებითი კუთხით ან უარყოფით რა იგრძენით თქვენ რა გაკეთდა ქვეყანაში? დადებითაც ბევრი კარგი გაკეთდა და უარყოფითიც თანდაყურა მაგ დადებითი მხარესაც. მიხედვით აპირებთ გადაწყვეტილების მიღებას, რას აძლევთ ხმას? რას ვაძლევ ხმას და საერთოდ არც ესენი უნდა იყვნენ ალბათ და არც ისენი. მესამე ძალა არ ჩანს და იძულებული ვარ ისევე არჩევანს აღარ მიტოვებენ. რა არის თქვენთვის პრიორიტეტული ქვეყანაში რა მიმართულებით ჭირდება ცვლილებები? იმდენი რამეა შესაძლებელი რომ რა ვიცი ალბათ ძალიან ბევრი რა. ჩემი აზრით პირველ რიგში ეკონომიკა უნდა დადგეს, ეკონომიკურად ფეხზე ქვეყანა და მეორე ყველაფერი იქნება ალბათ. მთლიანობაში როგორ შეაფასებთ ხელისუფლების მიერ გაწეულ საქმიანობას ამ წლების განმავლობაში? ძალიან უარყოფითად, ამათაც და იმათაც ორივეს. ორივე ხელისუფლება. რაიმე დავუშვით პოზიტიური არ გახსენდებათ? პოზიტიური როგორ არ მახსენდება, აი პოზიტიური იქნება რაღაცა იმათაც ქონდათ და ამათაც აქვთ. მაგალითად ძალიან პოზიტიურია რომ ბავშვებისთვის ციგნები უფასოდ იბეჭდება, ასეა თუ ისე ცოტა დაფინანსება არის დღეს რაონდყოფისთვის. ცოტა ხალხს რომ მიაქციონ მეტი ყურადღება და თავის პრემიებს მოუკლონ თანხა და არაფერში რო ღებულობენ დიდ ფულს, ისიც შეიძლება ალბათ. ძალიან დიდი მადლობა მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც დაგვთანხმდა, თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს. ძალიან მოკლედ ვიტყვი, მშვიდობა გვინდა პირველ რიგში, რამდენიმე რესპონდენტმა აღნიშნა, ალბათ მიაქციეთ ყურადღება. მშვიდობა გვინდა და ეს ძალიან კარგია, რომ ამ სიტყვებს ამბობენ ადამიანები. მართლა ხალხი ძალიან ბრძენია. ადამიანის თავისუფლება, ღირსებები დაცულია, სიტყვის თავისუფლება არის, შიში არაფრის არ ამაქვს. თქვა ერთ-ერთმა რესპონდენტმა, ნარკომანი არ უნდა იყოს და თავისუფლად უნდა იყოს ხალხი, აღნიშნა ერთ-ერთმა. ახალგაზრდებთ აწუხებთ ძალიან ბევრი პრობლემა, მაგრამ ერთ-ერთი და უმთავრესი, რაც რესპონდენტმა აღნიშნა, თქვა, რომ მომავალი თაობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი სამუშაო ადგილებით და ადამიანი, როდესაც გადის სახლიდან, არ უნდა ფიქრობდეს საჭმელზე, მან სახლში საჭმელი აუცილებლად უნდა მიიტანოს, რაც უფრო გაუმჯობესდება სიტუაცია, რა თქმა უნდა, ჯობია, განათლებიდან დაწყებული, ვაჭრობიდან დამთავრებული, მიშვებულია თავისნებაზე ყველაფერი, ასეც იყო ნათქვამი, ერთმანეთზე გინებას უნდა მოეშვან, ერთმანეთის გინებას და ასევე თქვა რესპონდენტმა, რომ ხალხი არის გაზარმაცებული და მხოლოდ ხელისუფლებას არ უნდა მოთხოვოს, თვითონაც უნდა იყვნენ აქტიურები, მედიკამენტებს უნდა მიექცეს ყურადღება და ქალბატონ ფიქრია საინტერესოა შემდეგ თქვენ რას გვეტყვით მედიკამენტების შესახებ, დადებითიც იყო და უღარყოფითიც იყო. ერთ-ერთმა რესპონდენტმა, ბოლო რესპონდენტი იყო აღნიშნა, რომ არც ესენი უნდა იყვნენ და არც ისინი, ალბათ ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობდა. ბევრი რამ უნდა შეიცვალოს და პირველ რიგში ეკონომიკა, თუმცა ასევე ისაუბრა დადებით მხარეებზე და აღნიშნა, როგორც უფასო წიგნები, ასევე სამედიცინო მომსახურება და ასე შემდეგ ტენდენციური არ მინდა რომ ვიყო. თუმცა ერთიანობაში მოსახლეობამ შეფასებებიც გააკეთეს და საშუალოდ შეფასება რომ გავაკეთოთ ჩვენ მსმენელებმა, ქალბატონია როგორც მასწავლებელი და მეთანხმებით ალბათ, საშუალო დონეზე იყო შეფასებული ქართული ოცნების მმართველობის ერთი პერიოდი, ეს პერიოდი. ეხლა საინტერესოა ბატონ თემური, თქვენ რას გვეტყვით? საქმე ძალიან ბევრია. დიახ. ახლა ჩვენი გადაცემის ფორმატი იმ საშუალებას არ მოგცემს, რომ რაც მიფიქრია და რაც საქმე მოყოლებული თქვა. მაგრამ შეიძლება მაინც უმთავრესის გამოყოფას. ამჭრელი მრავალგვარია, მაგრამ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ორგვარი დაახლოებით. დიახ. ერთი აი ეს ხალხი ის 2012 წელს ქუჩაში გამოდიოდა, მიტინგებზე დადიოდა და ქართულ ოცნებას მხარს უჭერდა. ის არის ერთი სახის ამბუჩეველი.
უბრალოდ გულშემატკივრობდა, მაგრამ სახლში იჯდა და წავიდა არჩევნებზე და მისცა ხმა მათ ქართული ოცნების ასაკით. ის ხალხი, ვინც მაშინ სახლში იჯდა, დღესაც სახლში ის. ის ხალხი, ვინც მიტინგებზე გამოდიოდა, დღესაც აქტიურია თავისი სამოქალაქო პოზიციის გამოხატვაში. ხარ საჯაროდ გაცხადება თუ პატარჩემოზე ისვა თუ რა. და ხედავთ იმისა, როგორ განაცხადებული უნდა იყოს. ის ერასოდეს ვერ გააკეთებს არჩევანს იმ ძალის სასარგებლოდ, ვინც მაშინ დავარცხა. რამაითი საინტერესო რაღაცა ამას ხშირად ამბობ ადრე ამბობდი და ოლქის სიამერიკული პარიასეთი და აი გენს სადღაც თობს რო ესვრია იმ ადგილს არასოდეს ის აღარ გაეკარება მერე თუნდაც იქ არც მონადირე იყოს და არც არაფერი სახედარიყო ერთხელ ლაფში ჩაეფლობა სადღაც მერე ის ადგილი გადამხმარი რო იყოს გამომვალული იმ ადგილზე შორტის ცენით ვერ გაატარა ეს მისი ინსტინქტიდან მოდის აი ინსტინქტური ვერსიებიდან მაგრამ ჩვენ ხო ადამიანები ცოტა მეტი უნდა ვჯობნდეთ გერს და სახედარს ანალიზის უნდა ანუ ისევ ვერ ვსწავლობთ საკუთარ შეცდომებზე ისევ ვერ ვსწავლობთ არა მხოლოდ აი მოაზროვნე ადამიანმა არაფრით არ შეიძლება დაიწყოს ის წლები არაფრით არ შეიძლება მის დაწყება მე ხარ ჩვენი ცენტრალური ტელევიზიებით ხშირად ისმენ ხოლმე რომ აი თვითონ ოპოზიციური თვითონ ისეთი და აი არ უნდა იმაზე ლაპარაკი რომ გრას ქვია არ გვინდა აუცილებელია რომ იმისი დამიწყების საშუალება არავის არ უნდა მიცეთ ეს ერთი მხარეა აი ის ხალხი ამორჩევის ერთი ტიპი ვინც ამას ფიქრობს და ვინც ამას აანალიზებს მათი არჩევანი გასაგები დიახ ლაპარაკობდა ალბათ ეწეღან იმ ხალხზე და ბატონო მძიმად ბრძანა განაწყენებული ძველი გვარდია ვინც მე პირადად არასოდეს თანამდებობაზე არ მიფიქრია მაგრამ აი ძალიან კარგი რომ ამას ხაზი გაუსწვით რომ რაღაც შეცდომაში არ შევიყვანოთ მაყურებლებს საქმე რაში იცით ვიღაცას შეეძლო კარგი საქმის გაკეთება რაღაც სამსახურში დასაქმებით მისთვის რაღაც შანსის მიცემით რომ მარტო მიტინგებზე სიარულით კი არა ამ ადამიანს თუ ამდენი იცის, ამდენი გაბედა მაშინ და იმ ტოტალიტარულ რეჟიმს დაუპირისპირდა რაღაცის კეთება შეუძლია მისი სახი აზრის გამოყენება რასაკვირველია ისიც უნდა დააფასო და რომ ისე არ უნდა მოიქცეთ თავისთავად ცხადია მხოლოდ იმეშით რომ ვთქვათ გვერდით მედგა აი ისეთი თანამდებობა მივცე ისეთი რაღაც საქმე ჩავმარ მისი გაკეთება წარსულია მაგრამ როცა ამას შეუძლია და ვიღაც სხვა იმაზე ნაკლები ინტელექტის, იმაზე ნაკლები შესაძლებლობების, იმაზე ნაკლები ანალიზის უნარის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ის დაწინაურდა როცა ის საერთოდ არ საჩანდა დროს ან ხეებს ეფარებოდა სადღაც ბავში ან სადღაც თავისთვის ან უბრალოდ სხვა განწყობა ქონდა აბსოლუტურად სხვა განწყობა თუ მაშინ სხვა განწყობა ქონდა, ეხლა სხვა განწყობა ექნება ხალხაზე ისე. ეხლა მინდა ერთი წუთით კიდევ ვილაპარაკო აი მეორე ტიპის აღმოჩენაზე, იმაზე, ვინც მაშინ სახლში იჯდა, მაგრამ გულშემატკივრობდა. რას გულშემატკივრობდა? სოციალურ სიჯანსაღეს გულშემატკივრობდა და ბიზნა ივანიშვილის იმედი ჰქონდა მოდი აი იმის მდიდარი შეძლებული და ეკონომიკის მწოდნი კაცი ეკონომიკის საფუძვლის მწოდნი კაცი ვისაც მართლა შეუძლია რაღაც ახალი გააკეთოს ქვეყანაში და ქვეყანა ამოატრიალოს სასიკეთო გზაზე გაიყვანოს თითქოს დაიწყო კიდეც და აი ცოტა რაღაცა ყოფნის ადამიანს რო გაახლა მაგრამ იმათ რეალურად ვერ იგრძნეს ისიკეთები ვერ იგრძნოს რეალურად თუ ოდნა პენსია მოიმატა თუ რაღაცა ბევრი უმშევი შეიძლება რომ
ქვეყანა გვაქვს, სახელმწიფო არ აქვს. სახელმწიფო რო გქონდეს, უნდა იყოს ის ხელისუფლების სამიშტო, ხო? აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო. როცა არც ერთი არ მოგწონს. სასამართლო უკეთესი როა ეს საკმარა. არ არის საკმარისი. იმაზე უკეთესი არ არის საკმარისი. იმისთვის მოხვედი. რომ იმაზე უკეთესი კი არა, ძალიან კარგი იყო. სახელმწიფო როცა გაქვს, მაშინ უკმაყურისთვის ადამიანს სხვა ქვეყანაში გაქცევა არ უნდა დაჭირდეს. აი როცა ამას შეიძლება შევქმნით, აი მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო. ძალიან ბევრი რამე დავუწევთ, ვთქვათ, არც იმის, არც აპრილები, არც მაგრამ ისიც ვიცი, რომ ბაშად ყველაფრის გაკეთება არ შეიძლება. ესეც ვიცი. მაგრამ მე ვიცი, კალბატონია მიცის, ბატონია მიცის, ბევრმა იცის, მაგრამ უმრავლესობას ეს ამისი ანალიზის თვის არც ხება. დიახ. და არც ხება. აი იმას უნდა ვხედოთ. დიახ. კი, ჯანდაცვის სისტემა არის ძალიან დიდი შვება. ძალიან დიდი შვება. ვთქვათ, ჰეპატიტის პროგრამა, ვთქვათ, ის სხვა უამრავ რაღაცებს მე ვხედავ. თუმცა ოპონენტები ამას სხვაგვარად განიხილავდნენ, დიახ, და სხვა ინფორმაციას აწოდებდნენ. ეს უძველესი გამოცდილი წესია და პრინციპია, რომ გაღმავნა შეიძლება აუცილებლად გამოგმარდო დაგჭეს. ეს თუ არ გითხრა, აბა როგორ, მაშინ როგორ მოიგებს? ეს არა. არაფრის დანახვა რო არ გინდა, ეს დანაშაული. დიახ. კიდე ვაპარაკ იმაზე, რომ არა, ჩვენ შეცდომები კი არა, დანაშაული. ეხლა რა შეიძლება მოხდეს თქვა ამ ერთ თვეში? არ ვიცი. ერთ თვეში ერთი თვე ძალიან ცოტა დროა. მაგრამ ერთი რამ კიდევ რაც აი ხელისუფლებას აკლია, ეს არის პრინციპულობა და თანმიმდევრობა. აი ამისი ჩვენება მოსახლეობისთვის დღესაც შეიძლება, ხვალაც შეიძლება. პრინციპულობა, თანმიმდევრობა, ოღონდ სამართლიანია საკუთრებული. ეს თუ არ იქნა, ისე წინ ვერ წავა. აი წესრიგზე დგას ყველაფერი. თუ სახელმწიფოში წესრიგი არ არის, ის სახელმწიფო ვერ შედგება და წინ ვერ წავა. არც ბევრი ლაპარაკები, საუბარია კიდევ ბევრია, მაგრამ ალბათ ძალიან დიდი მადლობა. საინტერესოა ბატონ ლევანი რას გვეტყვის და ძალიან მინდა შემდეგ ვისაუბროთ, აი ზუსტად თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ ბატონ თემურ, ერთი თვე ძალიან ცოტა არის. მაგრამ გაჩნია რისთვის არის ცოტა, ხო? ეს შეიძლება სხვადასხვათ იყოს, სხვადასხვაგვარად იყოს განხილული. ცოტა, მაგრამ მისაჩვენებლად. რომ შენ მართლა გინდა რეალიზება და ამისი თავი და ძალა გაქვს, აი ამისი ჩვენება შეიძლება. შესაძლებელი ერთ თვეში. ძალიან საინტერესოა გამოსავლის შესახებ ვისაუბროთ გადაცემის ბოლოსკენ. ბატონ ლევანი, თქვენ სად დაინახეთ მთავარი შეცდომა, რა თქმა უნდა რა გაკეთდა ამის შესახებაც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ არ შეიძლება სულ ნეგატივზე ისაუბრო. და აი რატომ ეს შედეგი და რა მოლოდინია გაქვთ თქვენ პირადად? პირველ რიგში მე მინდა თქვა, რომ ხალხი ირჩევს და ხალხი არ ირჩევს. აკეთებს არჩევას და არ აკეთებს. დიახ. მოდის მთავრობა, რომელსაც ხალხი ირჩევს და მიდის მთავრობა, რომელსაც ხალხი არ ირჩევს. ანალიზი უნდა გააკეთოს თვითონ პოლიტიკოსებმა ის ვინც იღებს პასუხისმგებლობას და აბსოლუტურ მოსვლისა, ხო? დიახ. ეხლა რა შეიძლება? ყველაზე დიდ შეცდომად ახლა იყო არ არსებობს ინდივიდუალური პრობლემები, არსებობს გლობალური პრობლემები, სახელმწიფო პრობლემები არის. და ყველასთვის არის. როცა მოსახლეობა გადაიქცევა მომხმარებლად მხოლოდ რაღაც ხელისუფლება უყურებს იუღოთ, ეს უდია. როცა წარმოებლად გადააქცევს მოსახლეობას და ამით სარგებლობას იღებს პარლამენტი რომ შეიძლება მაშინ ეს უკვე სხვა არის. აი სადაგებს ჩემი საზრით ჩემი
ბატონო. ჩვენ შეიძლება ყველაფერი დავხატოთ, ჩვენ ზღაპრებს უძაფრობთ. ოჯინებს თეატრში ჯერა. მაგრამ მაგრამ ეს ზღაპრების დარება არ ნიშნავს, არ გაფინისთვის რომ მოვაწყო. გაფინისთვის რომ მათწმენა ქონდა. ეს არის ფოლკლორი. ეს არის ქართული ხალხური ფოლკლორი. და საერთოდ ასე მოდის. მაგრამ თუ ზღაპრები იქნება ის ჰაერში განახული პოლიტიკური ზღაპრები, აი ამაში არის საქმე. საქმე იმაში არის თავად ის რაც შესრულდა. ის რაც შესრულდა. ის რაც გაკეთდა. ქართული არის მიკროფონი. კი. ის რაც გაკეთდა უბრალოდ ამ გააკეთეს იქეთება შეიძლება გააკეთო. მაგრამ რაც გაკეთდება ის უნდა დაინახო გლობალური რაც გაკეთდება და არა ინდივიდუალური. გასაგებია. განათლებაში იქნება რეფორმა ძალიან კარგია, ჯანმრთელობის ძალიან კარგია, კულტურაში. მე ერთი რამე ყოველთვის მაწუხები და მაწუხებს ქვეყანა შეიძლება ქვეყანას თავისი იდეოლოგია, აი სიტყვა ყოველთვის თვითონ არა იდეოლოგია, საერთოდ რას გაკეთებ, ვის მოგვიყვება და როგორ ვაკეთებ ის უკვე სცენა. აი ეს სამწუხაროდ გამოიყაროთ აი კომუნისტებს ხოდა ხოდის კომუნისტურას. ამათ თავისი იდეოლოგია ეს რომლის ყველა ფილმი საერთოდ რომ გადადებს ყველაზე კარგი ამერიკა, კომუნისტური ამერიკა ეს არის საკუთარი. ქართული განათლება ან ქართული იდეოლოგია. ქართული სამედიცინო ჯანმრთელობა არის ქართული კულტურა, ხელოვნება. ეს არის ქართული იდეოლოგია. თვითმყოფადობა მეტი არაფერი არ არის. მარტო ჭამით არაფერი არ გამოვა, მაგრამ ეს ვერაფერ შექმნი იამობენ ახლა აბიებია შეიძლება მაგრამ და არა მოკალები. საქმეა შეიძლება მეორე. ქართულ თუ რამე გინდა აკეთო ქვეყნისთვის, აკეთე ისე რომ წარმოუდგათ გადააქციო შენი. გასაგებია. და დანარჩენი უკვე ასე რომ საქართველოს უნდა ბევრი რამე წარმოგვიდგა განათლებას ლაბია. უდიდესი ძალიან კარგი სპეციალისტები ხოს. ძალიან კარგი პროფესიონალები ხოს. საქართველოს დაავიწყებას უნდა მშენებლობაში. დაავიწყებას საქართველოს მშენებლობა საქართველოს ინჟინერია ერთად არის. ამაზე ახლა მე ვფიქრობ იმას, რომ მე ვარ ჩვეულებრივი ერთ-ერთი მოკალები, რომელსაც ჩემი პოზიცია გამოჩნდა. გასაგებია. რატომ არ მომცავე მინდა მაღალი ხელფასი, ბატონო, მაგრამ მომეც საშუალება ის რომ გამომუშავდეს. გასაგებია ბატონ ლევა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თემურმა აღნიშნა და ეხლა კიდე ვიმეორებ ამ ფრაზას რომ ერთი თვე ცოტა თუმცა გააჩნიერისთვის კაპიტან ლია 2 დეკემბერი ანონსდება მეორე ტურის თარიღად შეიძლება რაღაც 2 დღეში იყოს ცნობილება ალბათ მეჩი არც და ერთი თვეც აღარ არის დარჩენილი რას ფიქრობთ თქვენ მოსახლეობის განწყობა როგორ იქნება მეორე ტურზე და თანმიმდევრულად აი რა შეიძლება როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? მე ვფიქრობ რომ უკვე ვინცაც უნდა გაეკეთებინა არჩევანი მას გაკეთებული აქვს. ის მოვა აუცილებლად 2 დეკემბერი იქნება თუ სხვა 4 ამაც არ აქვს მნიშვნელობა და თავის პოზიციას დააფიქსირებს. უნდა გითხრათ რომ გონიერი ნაწილს ცოტა ისიც კი აღიზიანებს რომ რაღაცების მოსწრება უნდათ დააპირებენ, რაც შეიძლებოდა თავის დროზე გაკეთებულიყო და უკვე იმდენად გაღიზიანებულია საზოგადოება, რომ ესეც კი მხოლოდ PR-ის დონეზე მიიღო, იმიტომ რომ ჯერ ძირეული ცვლილება არ ჩანს. და ეს ძირეული ცვლილება რა არის? ყველაფერზე რასაც საზოგადოება ღიზიანდებოდა ძალიან და ყოველიყო მეორე მხარე რჩება დღეს ისე. მე არ დავაცახელებ გვარებს, ქვეყანამიცის. ის გვარები არის ასოცირებული, თქვათ, უსამართლო სამართალთან და ჯერჯერობით ის ადამიანები ისევ იქ არიან. ისინი ძალიან ცნობილი პიროვნებები არიან და თქვათ არ არიან ისეთი ვინ რიგითი მოსამართლეები, რომ მათი წასვლით არაფერი შეიცვალოს. ანუ ის ადამიანები იქ მყარად არიან. ასევე ცნობილი გახმაურებული ამბები მაღალ ჩინოსნებთან დაკავშირებით. განსაკუთრებით დღეს ახლა საზოგადოებამ რაც მოისმინა, ეს ისეთი უსუსური მცდელობა იყო, რომ ამას გონიერი ადამიანი არ დაიჯერებს. ამიტომ ახლა არც მწვადი და არც ჩემფური არ გამოვა.
თუ ამოიღებ ხმაც, ასე ვთქვათ, უნდა ამოიღო დროა უკვე ამისი. აუცილებლად უნდა მოკვეთო ის, რაც შენ გაავადებს, რაც შენ უკან სადღაც მიგათრევს. ამისი გაბედულება თუ გამოჩნდა ამ 1 თვის განმავლობაში. აი აქ ბატონო ლეონ თქვენ თქვით იდეოლოგია სიტყვა რომელიც ევროპას აშინებს, იმიტომ რომ იდეოლოგიაში ფაშიზმი ელანდება სულ. იმიტომ არ არის ქართული საგანმანათლებლო სისტემა, არ უნდათ. ნება არ არის. ნება არ არის რომ იყოს. არა და ყველაფერი ამაზეა მიბმული. როგორც კი საზოგადოებას ჰქონდა მწვავე რეაქცია, იგივე კანაფის კულტურის განაგონდემეს გაიგონა. განაგონდემეს ყურად იყო. როცა საზოგადოებას ჰქონდა მწვავე რეაქცია, აი კანონში ეცქესიანთა ქორწინება და უკვე ამაზე ლაპარაკიც კი შეურათ, რომ ესე იგი შენ არ ახარ ცივილური ადამიანი თუ ამაზე შენ სიძულვილი სცენით ლაპარაკობ. ჩვენ ვლაპარაკობთ სიძულვილი სცენით, ჩვენ გვაქვს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ტრადიციებით, ჩვენი წესებით, ვინც არ გაუწევს ანგარიშ წეს, ტრადიციას, რიგს, წინაპარს, ის განწირულია დასაღუპად და ახლა გადავარდები თუ აღარ იქნება ამ ქვეყანაზე ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? აქ შეიძლება მოიყვანა ეხა რომელიმე წარმომადგენელს მაგალითად ნატო და ევროკავშირი, რომელიც პირდაპირ ითხოვს რომ აი ამ საკითხებს მიექცეს ყურადღება. ხო, მაგრამ წასვლილებები ამ მიმართულებით განაჩნია. ხშირად გამოდის ამის გონიერი ქართველი, იმიტომ რომ გონიერ ქართველზე დგას ყველაფერი, მაგრამ გონიერ ქართველს ვერ მოვატყუებთ იმით რომ ნატო მიგვიღებს მხოლოდ მაშინ თუ ჩვენ ტერიტორიებს თუ მიგვიღებს ისე, მაშინ ტერიტორიებზე უარი უნდა ვთქვათ. ეს სხვა საკითხია, სხვა თემაა. დიახ, სხვა თემაა. მაგრამ ეროვნულად მოაზროვნე ადამიანი ვფიქრობ. ჩვენი დიდი მეფეების გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩვენ სულ ამირება უნდა მოვახდინოთ, თუ არა, ჩვენ არ შეიარაღება გვეყოლება ისეთ და ვერც ვერასდროს მიზებელსაც კი ვერ უკარნახებთ ჩვენ პოლიტიკურ ნებას. ჩვენ დღეს რაც გვაკლია, ეს არის ეროვნული ცნობიერების მქონე ადამიანი, რომელსაც ოჯახიდან ერთი ადამიანი რომ მუშაობს და მაინც თავის სამშობლოზე შედგება გული და მეორეს აღარ იცის სად წაიღოს 10-ჯერ 200-ჯერ მეტი ის როგორ გაუგებს, არ მითხარით ახლა, როგორ გაუგებს იმ მასწავლებლებს, იმ ექიმს, ვერ გაუგებს. ის სხვანაირად მისი ხედველობა, მისი აღქმა სხვანაირია, ხო? ამიტომ თუ ასეთი ადამიანები მოვლენ, ძალიან ძნელია ასეთი ადამიანების მოსვლა, აგერ მაგალითი გვაქვს უნგრეთის ყოფილი პრემიერი, რომელმაც თავის ქვეყნის სასიკეთოდ არ გააკეთა ის, რასაც მისგან მოითხოვდნენ და ჩამოაცილეს ის საერთოდ პოლიტიკას. ეს არ არის ადვილი საქმე. ჩვენ ერთ დიდ გლობალურ პოლიტიკურ სისტემაში ვართ ჩართული და ასე ადვილად ჩვენ ვერაფერს ვერ გადავწყვეტ, მაგრამ ნება იმისა, რომ კულტურის სფეროს კულტურული ადამიანი მართავდეს, განათლების სფეროს განათლებული ადამიანი, მისი სახელი და გვარი უნდა მეუბნებოდეს რაღაც. გასაგები. ამას თუ გააკეთებენ, აი როგორი თქვენ რომ აჩვენეთ გამოკითხვა. ყველაფერი თქვა ამ ხალხმა და თან თქვენ თქვით რომ იცით მაინც საშუალო ნუმერული ზრდილობა მეც არ აძლევს ამ ხალხს იმის ნებას რომ იქედან წყევაკროვა და რაღაც განაჩვენეს არ ვიცი ჩვენ არა ვართ ცუდი ხალხი და ცუდი ადამიანები მე მაინც ვფიქრობ ვიღაც აუცილებლად იქნება იმ რიგებში ძგონიერი რომელიც მარტო თავის კამს კი არ დატირებს თუ არჩევნებში რაღაც მასაც გაახსენდება რომ ჩვენ ერთი სამშობლოს შვილები ვართ და მე იმეც ვიტოვებ მიუხედავად იმისა რომ მეორე მხარე როგორ მობილიზებას უკეთ მე ვფიქრობ არ მოხდება ის რაც არ უნდა მოხდეს მე დიდი იმედებით ველოდები მეორე ტურს გასაგებია აბსოლუტურად გასაგებია თქვენი პოზიცია ქალბატონ ფიქრია ძალიან მოკლედ მედიკამენტებთან დაკავშირებით რაც გესმის რომ მოსახლეობას აწუხებს ეს საკითხი საინტერესოა ძალიან მოკლედ გითხრათ აი ამ ძალიან მოკლედ რეალურად ნამდვილად პრობლემაა როგორც ყველაფერზე მოიმეტა ფასებმა ასევე მოიმეტა მედიკამენტებზე და ეს პროგრამა სახელმწიფო პროგრამა რომელიც ამბულატორიული მედიკამენტებით უზრუნველყოფას ითვალისწინებს ეხება პირველ ეტაპზე ეხებოდა სოციალურ დაუცველებს სექტემბრიდან უკვე პენსიონერები ჩაერთვა და არის საუბარი ახლა დაანონსდა სხვა
სოციალური პაკეტები ბევრი, ვთქვათ, იქ ბავშვების შვილებზე დახმარება, მრავალწლიანი ოჯახებისთვის, უბრალოდ აი ბავშვზე დახმარება იყო ეს სოციალურ დაუცველ ოჯახში, ესე 10 ლარი ეძლეოდა და გაათმაგდა დამატებით, ვთქვათ 10 ლარი იყო და გაათმაგდა ეს რაოდენობა. კიდევ ერთი ძალიან კარგი სხვათაშორის და საუბარია რომ კიდე სხვა ჯგუფები ჩაერთვებიან ამ პროგრამაში. ამბულატორიული მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამაში, ანუ გაფართოვდება ეს სპექტრი და ხელმისაწვდომობა გაიზრდება, იმიტომ რომ მოიხსენებათ ექიმია ხელმისაწვდომი გახდა, ოჯახის ექიმთან მისვლა ვიზიტი უფასოა, საავადმყოფოში როცა ხდები, რა თქმა უნდა, იქ მედიკამენტები ყველაფერი ადგილზე არის და რა თქმა უნდა, რაც არის ბატონო აღნიშნა, რომ უნდა ვისაუბროთ ჩვენ, ეს არის დღეს. არა, ეს ახლა სხვათაშორის ძალიან ეხლა ვერანაირ უპირატესობაზე, აი ყველაზე ცუდი რა ვიცი, ქართულმა ოცნება მორალური უპირატესობა, ძალიან დიდი მორალური უპირატესობა ქონდა ნაციონალურ მოძრაობასთან და ეს დაკარგა, იმიტომ რომ აქეთ რიგებში ისეთი ფაქტები დაფიქსირდა, ისეთი ადამიანები დაფიქსირდა, რომ ეს დაკარგა. თორე აი პროგრამები რა თქმა უნდა, ხა ჯანდაცვაზე უბრალოდ არ შეიძლება ველაპარაკოთ, მახინჯი სისტემა იყო სრულად ქალბატონო ნანა. ამ პროგრამით ხელმისაწვდომობა გაიზარდა, არჩევანის თავისუფლება მიეცა პაციენტი ირჩევს თვითონ ექიმს და სამედიცინო დაწესებულებას. და როცა ქუთაისში იყო მხოლოდ ალდაგი, რომელიც თვითონ ხარჯობდა სახელმწიფო ფულს და ეს სადაზღვევო კომპანიაც სამედიცინო დაწესებულებებს თვეობით არ ურიცხავდა თანხას. ეს ალბათ უნდა გავახსენოთ ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებს, როცა შესრულებული სამუშაოს ანაზღაურება და ხელფას ვერ გასცემდნენ და შიში იყო. ვერ გამოთქვამდა სხვა შორის ბატონო თემა ნადირაძემ, რომ გააპროტესტა ხელფასები სამი თვე ვერ მისცეს და განთავისუფლეს. რა თქმა უნდა თუ რაღაცაზე პროტესტ გამოთქვამდი, გადათავისუფლებდა და დღეს ახლა ჯერთი გაზრდილი დაფინანსება და თვე-თვეზე არანაირი დაგვიანება არ აქვს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი უპირატესობა ამ კონკრეტული ამ პოლიტიკა ცალსახად შემიძლია თქვა, მაგრამ ამ პოლიტიკაზე ქალბატონი როცა მოდიოდა ხელისუფლება ქართული ოცნების, თემატური ჯგუფები იყო ჯანდაცვის, უსაფრთხოების, განათლების და მაგალითად მე ჯანდაცვის თემატურ ჯგუფში ძალიან მაღალი კვალიფიკაციის, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ჯანდაცვის ექსპერტები და ამ კონცეფციაზე იმუშავეს და დადეს. მაგრამ შემდეგ რაღაცნაირად ამ იმპლემენტაციის პროცესში ძალიან ბევრი შესწორება დაუშვეს, ისე თქმაც მინდა და ეხლა რა შეიძლება გაკეთდეს, აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონს. ესე იგი, უნდა გააკეთო ის, ვისი გაკეთება ჩვენ შეგიძლია, რაც შეგიძლია მოასწრო. და რეალურად ის ადამიანები ნამდვილად დაითქვება მორალური უპირატესობა დაკარგა. მეორე ტურთან რა შეგიძლიათ თქვა? რა მოლოდინები გაქვთ ქალბატონ ფიქრია და შემდეგ პასუხი. ხო, აი მართლა მოხდება ეს, რაც უნდა მოხდეს. ეხლა ჩვენ ნამდვილად ვართ გონიერი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება განაწყენებული ვიყოთ მე არანაირად არ შემიძლია წარმოვიდგინო და ვერ დავუშვებ და მე ხალხი ბრძენია პირველ ტურში გამოჩნდა და მეც ესე ვფიქრობ, რომ დღეს როცა დადგა არჩევანი, დღეს გვაქვს ძალიანდი ძალადობასა და ისევ ამ არჩევანის წინაშე ვართ და მე ვთვლი, რომ ქართველი ერი არ დაუშვებს იმას, რომ ის მოდგომდეს. შეუძლებელია ქართველს ენატრებოდეს ის, რაც იყო, წარმოუდგენელია. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო იაგორ. აი რა გამოსავალს ხედავთ? ერთი თვეც არ არის დარჩენილი არჩევნებამდე. რას მოგწევს მეორე ტური? რას მოგწევს მეორე ტური? მე მჯერა რომ ჩვენი ხალხი ჭკვიანურად გადაწყვეტავს ის, რაც მასთვის უკეთესია და სამართლიანობა გაიმარჯვებს, ამაში დარწმუნებული ვარ. იციან მათ ყველაფერი და ქართველი ხალხი ცოტა ჩვენ ზარმაცობთ, მაგრამ ძალიან ჭკვიანები ვართ. ითქვა ამ სიზარმაცის და შესაბამისად აი ამას უკვე უფრო გონდამახვილად მოუდგენია საკითხს. და ხა ცოტა ძნელია მე თავშიც ვთქვი, რომ ერთი თვე ძალიან ცოტა და უკვე ერთი თვეც აღარ დაგვრჩა. ერთი რამ არის, ხალხმა უნდა დაინახოს, იგრძნოს მაინც, რომ ის მარტო არჩევნებისთვის არ ჭირდებათ. ხალხს ეხლაც რომ მოინელა, აი ეხლა რომ მიდის პროპაგანდა,
იქ თუ ჩვენ მოვსმენთ და იმას მაინც მივიღებთ, როგორც აი რამდენიმე შემდეგ გამოჩნდა და მივიდა ხალხამდე, ესეც კარგია. იცით რა, ეხლა არის წლის ბოლო. დიახ. და ლარგარის დევალვაციას. ძალიან ძლიერი შესაჩერებელია წლის ბოლოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძირითად ორგანიზაციებში გეგმის თემიანი შესრულება ხდება ნოემბერ-დეკემბერში, ანუ ბევრი ლარი შემოდის. დიახ. ეს იწვევს დევალვაციას ძალიან. ხა მე არ ვარ ეკონომისტი და ზუსტად ვერ ვიტყვი იმას როგორაც არის, მაგრამ ესეც განაპირობებს. ისეც განაპირობებს, იმიტომ რომ რაც ქართული ოცნების სისხლზე ნამდვილად არასხამს წყალს. არასხამს წყალს. დიახ. არასხამს და იცი რას ამბობენ? ეხლა თუ არჩევნებამდე ასე იქნა და ზემოთ ან დევალვაცია გაგრძელდა, ალბათ არჩევნების შემდეგ დაგვახჩობენ. აი ეს უნდა მოისმინონ. ეს უნდა მივიდეს, მაგრამ რაღაცნაირად უნდა მოხერხდეს, რომ თუ არ ქვემოთ არ წამოვა, რაღაც პერიოდი მაინც მოახერხოს შეჩერება, იმიტომ რომ მასია დამოკიდებული ყველაფერი. თუ გაიზრდება დევალვაცია, შესაბამისად გაიზრდება ფასები, გაიზრდება ყველაფერზე და ადამიანი ხო ყოფიერება ქმნის ცნობიერებას ხახნა და თუ ყოფიერება არ აქვს ადამიანს, ძალიან ძნელია მას უთხრა რაიმე იაზროვნოს, იმიტომ რომ ანალიზი როგორც ბატონმა თემა თქვა გაუკეთოს ადამიანმა, მას უნდა საზრდო იქნეს სულიერი და ხორციელი. გასაგებია, ბატონო ლევანი. აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ იავას იმაში, რომ ჩვენ მაღალ იდეალებზე რო ისაუბრო, ჯერ ამისთვის უნდა ფიზიკურად უნდა იყოს მზად. და მე რეგულობრივად. დღეს სოციალური მდგომარეობა განსაზღვრავს ჩვენ ყოფიერებას. და სოციალური მდგომარეობა ერთთვეში ვერანაირად ვერ შეიძლება. ამიტომ საინტერესოა თქვენი შეხედვა მეორე ტურთან მიმართებაში. მეორე ტურთან მიმართებაში ახლა არჩევანი არის თუ იქ. დიახ. ესეც სამწუხაროა ჩვენთვის. ეს ორი არჩევანი გვაქვს და ეს უნდა იყოს. რატომ გონიერება უნდა განსაზღვროს? აღარ შეიძლება ის რაც იყო. ცინიზმი, დაცვა, ძალადობა. არ შეიძლება ის. მაგრამ საბრძოლო. გასაგებია. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ. ერთგვარი შეჯამება რო გავაკეთოთ. ამჯერად ყველაფრის შეჯამება, მაგრამ იცი რა აი რო თქვა აი რაც მოხდა პირველ ტურში ეს უსარგებლო რამე იყო თქო ნამდვილად არა დიახ შეიძლება ძალიან გამოგვადგეს თუმცა ეს არის მართლა ციიშხაპი გამოსაფხიზებლად დიახ იმდენად ბევრი აი ეს გადაჭრილი განავითარებდა საქციელი და თვითკმაყოფილები იმდენად დაჯერებული ისე ვიქნენ რომ აი კარსი გაიკეთეს აი გაიკეთეს და ფუტლერში შეიძლება ცხოვრობდნენ და ცხოვრობდნენ აი არც კი მოდმენ ალბათ ასეთ შედეგს სულყვილად თორემ თუ ამისი მოდმენი გაქვს ოდნა მაინც პიკო იმას არ ვამბობ რომ არჩევნების მიზანი და მერეკები აი ერთი ცნობილი რაღაცა დეტალი თუნდაც თქვა დავუშვათ დეტალია თქვა აი დაგეგმება რომ ძალითაც პარლამენტი კონტენა თემში არჩევნების წინ ამისი იღება იქნებოდა თუმცა ქუთაისელების დიდ ნაწილს არც არჩევნების შემდეგ არ უნდა რომ ეს გადაწყვეტილება იქნას მე რაპორტი მოგონებთ მასზე ზოგადად აბსოლუტურად არჩევნების წინ ეს კიდევ სხვა თემაა ბატონ ძალიან მანიშნებია რომ ერთი წუთიც არ მაქვს დრო და ეგ დიახ დიახ ეს სხვა თემა დასკვნით მარიხონა დიახ პრინციპულობა სამართლიანობა და აუცილებლად უნდა აჩვენო, რომ გინდა რაღაცა შეცვლა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე ვფიქრობ, რომ ტელემაყურებლები
გვისმენდნენ, საინტერესო იყო მათი მოსმენა ასევე და მოვისმინეთ კიდეც ხალხის აზრი და გამოიკვეთა რა, გამოიკვეთა მთავარი სამართლიანობის აღდგენა მაინც. ინფორმირებულობა ეს კიდევ არის გამოსავალი, მაგრამ კომუნიკაცია, რომელიც დარღვეულია ხალხსა და ხელისუფლებას შორის, აუცილებლად აღდგენა, პრინციპულობა და თანმიმდევრულობა. იდეოლოგია არ ვახსენოთ და მიზანი ვთქვათ, რისთვის ვაკეთებთ, რა მიზანი გაგვაჩნია, რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ. თუ არ მოგწონს იდეოლოგია, მიზანი დავარქვათ ამ ყველაფერს და საკადრო პოლიტიკის გადახედვა ამ ყველაფრის შესახებ ბიძინა ივანიშვილმა სხვათა შორის დააანონსა თავის გამოსვლაში და თქვა რომ მომეცით ერთი წელი. ვნახოთ, მისცემს თუ არა ხალხი ერთ წელს, ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბრძენი ქართველი ხალხი. ჯერ კიდევ არ ვიცით როდის, მაგრამ მეორე ტურში ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. მინდა ტელემაყურებლებს შევახსენო, რომ გადაცემის სტუმრები გახდათ ფიქრია ბერაძე, თემურ ამყოლაძე, ლია კუხიანიძე, იაგორ ბალანჩივაძე, ლევან გაბრიჩიძე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენთვის ტელემაყურებლებმა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.